People in Need was established in the Czech Republic in 1992 by a small group of war journalists who thought it was not enough to just bring news of disasters home. So they started with providing humanitarian assistance, and gradually the organization expanded to become one of the largest in post-Soviet Europe. In 2016, we celebrate our 10 years of work in Georgia. And we're very happy to look back at how we have contributed to reducing poverty and inequalities. Ჩვენ ორგანიზაციაში სამი პროექტია, რომელიც ემსახურება სოფლის მეურნეობის და სოფლის განვითარებას. Პრობლემა ქართული გლეხობის არის ის, რომ ჩვენთან გლეხი არის მინიმალისტი. ბევრი არ უნდა მას. ეხლა ჩვენ აბსოლუტურად ვცვლით ამ გლეხის სახეს. ეს გლეხი დღეს უკვე შემოდის ბიზნესში, შემოდის ბაზარზე კონკრეტული იდეებით. და ჩვენ ზუსტად ვაძლევთ საშუალებას ეს იდეები განახორციელოს. ეს ხალხი გუშინ თუ დაუშვათ ვერც ოცნებობდა ტრაქტორზე, ჩვენი დახმარებით ყიდულობს ტრაქტორს ჩვენთან ერთად და ეს ტრაქტორი არის ამ კოოპერატივის. 20 წლის უკან და ანდა პინთან დაკავშირებამდე ვინმე რო ეთქვა გლეხ ტრაქტორს გაჩუქებ, მულა პატრონობას გასწავლ და ჩვენ არ მინავარენ. ეს ხო იყოს ხაბარ, არც მოუსმენ. აგერ არის ბატონო ნათელი. სოციალური ინკლუზია ეს არის პროცესი და ეს არის ძალიან პროცესი, ამიტომ ჩვენ საკითხს უდგები სტრატეგიულად. რას მიიღებენ ის ადამიანები, ვისაც ეს პროექტი ეხება? ეს ადამიანები არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ახალგაზრდები. ისინი მიიღებენ შესაძლებლობას, რომ იყვნენ საზოგადოებაში სრულფასოვნად ჩართულები და იყვნენ საზოგადოების თანასწორუფლებიანი წევრები. სამოქალაქო საზოგადოების განვითარება, ეს არის გრძელვადიანი პროცესი და მას თარიღი წინააღმდეგობა ახლოს თან. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ თითოეული რგოლი სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერდეს იმგვარად, რომ მათ შეძლონ ერთმანეთთან თანამშრომლობა და რაღაც ერთობლივი საქმიანობით მიაღწიონ დადებით შედეგებს. ჩვენ შემთხვევაში, რასაც ჩვენ ვაკვირდებით ამ წლების განმავლობაში და რაც შეიძლება ჩავთვალოთ, არის ჩვენი ყველაზე მთავარი მიღწევა, არის დამოკიდებულების ცვლილება. ანუ ეს არის იმის განცდა, რომ მოქალაქეს აქ პასუხისმგებლობა საკუთარი რეგიონის, საკუთარი ქალაქის, საკუთარი ქვეყნის წინაშე და არ უნდა იყოს მომლოდინე მუდმივად ვიღაცის, ვინც მოვა და მოაგვარებს მის პრობლემებს. განსაკუთრებით რეგიონებში, სადაც ადამიანები არიან ძალით მოტივირებული იმისთვის, რომ რაღაც სასიკეთო ცვლილებები შეიტანონ თავიანთ გარემოში. და ესეთი ადამიანები პიროვნებების სწორედ აძლევენ მაგალითს მოსახლეობას იმისთვის, რომ საკუთარი ძალისხმევით, საკუთარი მონდომებით ადამიანს აქვს შესაძლებლობა შეცვალოს თავის გარემო.
In the past 10 years, Georgia has experienced economic growth, and the country now has a great opportunity of a closer cooperation with the European Union. At the same time, there's still a lot that needs to be done to ensure that this development really benefits everyone, including the poorer and more vulnerable parts of the Georgian population. The Czech Republic has been through a similar process, and people in need will continue to use its expertise to work with the Georgian civil society and the government towards a more inclusive development. So let's work on this together with you.